პრივატბანკი დღეიდან ონკოლოგიურ პაციენტებს დაეხმარება. ბანკი ხელს შეუწყობს სოლიდარობის ფონდისთვის თანხების შეგროვებას. მემორანდუმი მხარეებს შორის დღეს გაფორმდა. პრივატბანკი გახლავთ მესამე ბანკი, რომელთანაც ხელს აწერს საქართველოს სოლიდარობის ფონდი მემორანდუმს. აღნიშნული მემორანდუმის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეწყობა გაეწევა ფონდს ჩვენი საქმიანობის პოპულარიზაციის კუთხით, კერძოდ ბანკის ტერმინალების საშუალებით მოხდება როგორც ხელშეწყობა, ასე ვთქვათ, ცნობადობის ამაღლების, ასევე საკომისიო გადახდების გარეშე მცირე ქველმოქმედების გაღების საშუალება ექნება თითოეულ მოქალაქეს. ჩვენ შევქმნით ყველანაირი არხები, რომ გავუადვილოთ მოსახლეობას, ვისაც თავისი სურვილით ექნება სურვილი რომ შეაგროვოს თანხები პოსტ-ტერმინალებში, სწრაფი გადახდის აპარატებში ნებისმიერი ტრანზაქციის დროს მოსახლეობა შეიძლება ყველანაირი საკომისიოს გარეშე თავისი ნებასურვილით მოახდინოს თანხების აკუმულირება ფონდის ანგარიშზე. საბანკო სექტორისათვის სოციალური პროექტების განხორციელებას ძალზე დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ესე ორგანიზებულად, რომ მთლიანად სექტორი იყოს ჩართული არ ყოფილა. ეს მესამე ბანკია და გაგრძელდება მსგავსი ხელშეკრულებების დადება დანარჩენ ბანკებთან და მოხარული ვართ, რომ უკვე ვიცით, რომ მიზანმიმართულად თუ რა საქმისათვის იქნება გაღებული ეს თანხები.